Bonjour, tes services HTML, tes CSS, გაკვეთილი ნომერი 4. ამ ვიდეოში გავგრძელებ სადაც გავჩერდით იქიდან და ცოტა დავამსგავსებთ ამას საიტს. ეხლა ნუ ესენი ცოტა ცუდად არის აქ და იმის მაგივრად უბრალოდ კოდები წავშალო, განახებთ CSS-ში როგორ გავაკროთ ეს. ესენი არის მაგალითად ჰედერი და ნუ კი მარტო ჰედერში შედის ესენი. Ანუ შეგვიძლია დავკოპიროთ header-ის ID. აქ ჩავაგდოთ, როგორც წინაზე ახსენეთ. Და თუ არ გინდა რომ გამოჩნდეს, დავწერთ შემდეგ კოდს: display none. რაც ნიშნავს, რომ აღარ გამოჩნდება ეგ დაგი. აი ასე. ახლა ეს სურათები პირდაპირ მიტკუცილურად დაბლა ჩამოვიტანოთ. შეგვიძლია პირდაპირ აქ მიუთითოთ PR tag-ი. ეს კოდი ესე სახსნელი გვაქვს, ეს ტაგიც. ეს პატარათი ჩამოიტანს, ნუ რამოდენიმეს დავამატებთ აქ. როგორ დაბლა ჩამოიტანს კიველა. როგორც ხედავთ, ეს ძალიან მიახლოებულია, მიტკუცებულია მენიუსთან თან სურათი და დაბლა რო ჩამოიტანოთ, წერტ შემდეგნაირად, ვაკოპირებთ კონტენტის კლასს, ნიშნავთ კონტენტს რა თქმა უნდა. წერტილით, აქ წერტ margin top 50 პიქსელი, რაც მოუმატებს ამ კონტენტის მაღლა სივრცეს. და წესით უნდა დაბლა ჩამოიტანოს ცოტათი. ნახოთ თუ იმუშავა, კი ბატონო იმუშავა. შემდეგ ეს წესით ზოგადად მენიუ არ არის ხოლმე უბრალოდ ტექსტი და არის ლინკები, როცა დავაჭერთ გადავა სხვა გვერდზე. და ლინკები როგორც მგონი ავხსენით, ნუ თუ არ აღიხსნია, ეხავე ავხსნი. List shows, ანუ დავწერთ a tag-ი, ანიშნავს link-ის tags ref და ამათ შორის იწერება უკვე საიტი, სადაც გადავა. ჩვენ შემთხვევაში საიტი არ იწერება და იწერება HTML-ის ფაილი. იმიტომ რომ მაგალითად ეს იყოს მთავარი და დავხუროთ აქ. ref აქ ჩავწეროთ index.html, რაც ჩვენთვის ახლა რასის უმუშავებთ, ეგ არის მთავარი გვერდი ჯერჯერობით. თუ გვინდა რომ სხვა გვერდი შევქმნათ, რა თქმა უნდა ახალ ფაილს შევქმნით და აქ იმის ლინკს მიუთითებთ, მაგრამ ჯერჯერობით განახებთ მაგალითად a ref, როცა არ გვაქვს ჯერ შექმნილი, რა მიუთითოთ. აქ უნდა ჩაიწეროთ diez-ი. თუ არ გვაქვს ჯერ ლინკი, რაც უნდა მიუთითოთ ამათ შორის. ალერია მაგალითად დაგომას აღშლი. აი ესე. როცა თავს როცა ვაჭერთ, ისე თავს გვერდზე გადადის, მაგრამ ამებს რო ვაჭერთ, იწერება დიეზი და არაფერს არ აკეთებს. როგორც უნდა იყოს. ეხლა როგორც ხედავთ, გალუჟდა ტექსტი და ქვემოთ ხაზი გაესვა, რაც ნიშნავს, რომ ეს ლინკია, მაგრამ ჩვენ გვინდა რომ ცოტა შესაფერისი, ესე ვთქვათ, ტექსტი კონდეს და ცოტა თვალის ცუდი ესახმელი ასეთი ტექსტი. ამისთვის შეგვიძლია ავირჩიოთ მენიუ, ისო menu ul ქართული წერება ul tag-ი, როგორც ახსენეთ, შემდეგ li tag-ი, შემდეგ გვიწერია a tag-ი და უკვე a tag-ის შემდეგ ეგონი უნდა შევცვალოთ. ქვემოთ ხაზის გასმას, აი ამ ტექსტის ქვემოთ ხაზი რო გასმული, ამას ვქვია text decoration. ამიტომ აქ ჩავწერთ text decoration და ნან, რაც მოაშორებს ქვედა ხაზს. კი. და თუ გინდა რომ ფერი შევცვალოთ, რა თქმა უნდა, შემდეგ ჩქვენ color-ს დავწერთ პირდაპირ. პირველ რიგში color-ს დავწერთ. პირდაპირ ტექსტზე მიდის, ანუ ტექსტის ფერს ცვლის. და შეგვიძლია ჩავწეროთ უკვე ეს კოდი, ეს ნიშნავს white.
შეგვიძლია პირდაპირ white ჩავწეროთ, მაგრამ განახლეთ როგორ ხდება. შეცვალა თეთრად, თუ ამის მაგერ ჩავწერთ white, იგივენაირად თეთრი დარჩება. მაგრამ რა თქმა უნდა, თუ შესაძლებელი, ყოველთვის უკეთესია hex კოდის გამოყენება. შემდეგ კი ლინკებია, მაგრამ არაფერი არ ხდება, როცა ხელს ვატარებთ. ახლა განახებთ, როგორ შეგვიძლია გადავაკეთოთ, ანუ ანიმაცია გავუკეთოთ მენიუ ღილაკებს ხელის გადატარების დროს. ამისთვის ეს კოდი შეგვიძლია მთლიანად დავაკოპიროთ, იმიტომ რომ ლინკზე გვინდა მუშაობა. მაგრამ უკეთესი იქნება თუ ლიზე ვიმუშავოთ. მაგრამ იყოს, ჯერჯერობით განახლეთ უბრალოდ როგორ ხდება უბრალოდ ანიმაცია. შემდეგ, აი ას შემდეგ ორ წერტილს დაუწერთ და hover მივაწერთ, რაც ნიშნავს, რომ link tag-ზე როცა ხელს ვატარებთ, hover მაგას ნიშნავს, ხელის გადატარება რა უნდა მოხდეს, ანუ კოდი როგორ უნდა შეიცვალოს. text decoration-ი რა თქმა უნდა, თუ გვინდა რომ არ კონდეს, შეგვიძლია წაუშალოთ, ეგ პრობლემა არ არის, იმიტომ რომ ქომიტებული გვაქვს. ხოლო color-ი თუ გვინდა რომ შეიცვალოს, მაგალითად აქ ჩაუწეროთ, რომელიც ნიშნავს შავს, როგორც მახსოვს. ნახოთ, აი რო ვატარებთ, შავდება ტექსტი თვითონ, რაც ნიშნავს, რომ ანიმაცია რაც უფრო ადვილად დასაქმელია. შემდეგი, შეგვიძლია იგივენაირად გავაკეთოთ ეს, ოღონდ ამ შემთხვევაში ასმაგიერ ლი დავაწეროთ და ლის, ანუ ეს მთლიანი მწვანე როგორც მახსოვს არის ლი ტაგის პედინგი. ახლა ნახო, კი ლი პედინგ 20 პიქსელი, კი ლი ტაგის პედინგია. ანუ ახლა აქ რო ჩავწეროთ background color-ი, ანუ ფონის ფერის სხვა ფერი გახდეს, არ შეიცვლება სანამ იმ ტექსტს არ გადავატარებთ. ანუ თუ გინდა რომ პირდაპირ აი აქ როგორც მივალთ background colors, როგორც მივალთ, მაშინ შეიცვალოს ფერი, მაგ დროს გავატარებთ ხელს list styles. ამისთვის შევდივართ hover და ვცვლით აქ background color და დავუშვათ red. მე როგორც ვატარებთ, წითლდება, თუ ტექსტ ვატარებთ, შავდება. და ეხა ძალიან snap-ია, ესე ვთქვათ, ძალიან სწრაფად გადადის ფერებში. ამისთვის შეგვიძლია დავუმატოთ hover-ამდე, hover-ის წინა ტაგებში. ნა მაგალითად transition. transition. რაზე გვინდა რომ transition-ი მოხდეს, მაგალითად color. color და 0.5 წამი. მე როგორც ხედავთ, ეხა ნელა გადადის შავ ფერში. მაგრამ წითელი ისე ისეა და იგივენაირად უნდა დაუწეროთ ლი ტაგში აქ transition. აქ უკვე, ну, აქაც იგივეა color. უბრალოდ background color-ია. ნორც შეცვლის თუ არა, მაგრამ ნომერი 5 წამი. არა გონი, ხო, ანუ აქ უნდა ჩავწერო მთლიანი ტაგი. ახლა ნახოთ. კი. როგორც ხედავთ, ნელა გადადის ფერებში. გონი დღეისთვის საკმარისია. თუ რამე შეკითხვა აქვთ, დააკომენტარეთ და ვწდებ პასუხი, სწრაფად გაგცეთ. და მომავალ შეხვედრამდე.